ეთილი იყოს თქვენი მობძანება. დღეს ჩვენ ჯინოში ვიმოგზაურებთ. ქვეყნის სტუმარი ან მოქალაქე არასოდეს ინერგულო როგორი ამინდი იქნება თბილისში, იმიტომ რომ ჯინო აკვაპარკში დახურ სარელაქსაციო და საბავშვო სივრცეებში მაინც დაუვიწყარ დროს გაატარებ. იმიტომ რომ ეს ის ადგილია, სადაც დაუვიწყარი შთაბეჭდილებები და მოგონებები შეიძლება შეიქმნა. ზიანა მიჩიკა ხვდება ტალღოვანი აუზი, პანორამა აუზი, ოლიმპიური აუზი, ველური მდინარე, ღია ვირყულები, სხვადასხვა ტიპის სლაიდები, საბავშვო აუზი, სარელაქსაციო აუზი და ყველაზე დიდი ტოპოგანი აღმოსავლეთ ევროპაში. ჯინო აკვაპარკი არის ბავშვებისთვის უსაყვარლესი ადგილი და რატო? იმიტომ რომ სრიალებენ სლაიდებზე, ატარებენ დაუვიწყარ დროს, ემოციები, ეს ემოციები მათთვის არის მართლა შთამბეჭდავი და დაუვიწყარი და არა მარტო ბავშვებისთვის არის ეს სლაიდები საინტერესო, ძალიან ბევრი მოზარდიც კი მიმართავს ხოლმე ამ ექსტრემალურ გამოცდილებას, იმიტომ რომ მათთვის უფრო მრავალფეროვანი და დაუვიწყარი იყოს დღე. რაც შეეხება დახურულ სივრცეს, რომელიც მთელი წლის განმავლობაში ფუნქციონირებს, რა თქმა უნდა საყვარელი ადგილი არის ჩვენი სტუმრებისთვის. აქ ტარდება ხოლმე დაბადების დღეები და რა თქმა უნდა აქვეა სარელაქსაციო აუზი, ვისაც უბრალოდ არ უყვარს მზის სხივების მიღება, ეშურება ხოლმე სარელაქსაციო აუზში და იქ ნებივრობს და ატარებს დაუვიწყარ დროს. ეს არის ის ლოკაცია, სადაც ყველა გემოვნების და ასაკის ადამიანი ერთობა. ჩვენ ძალიან დიდი სიამაყით მასპინძლობთ ქვეყნის სტუმრებსაც და წარმოვარჩევთ ჩვენი ქვეყნის სახეს და ასევე ქვეყნის მოქალაქეებს, რომელსაც ასე ძალიან უყვართ ჯინოში სტუმრობა.